მოგესალმებით გოგა TV-ზე. Снобили турки მსახიობი Бурак Озчивити ხალხმა შეიყვარა სერიალებიდან ნარჩიტა. Დიდებული საუკუნე. Шави სიყვარული და სხვა Бурак Озчивити წელს მეორედ გახდა мама. Буракს და მის მეუღლეს ფაჰრი ევჯენს პირველი ვაჟი 2019 წელს შეეძინათ, მეორე კი 2023 წელს. Мат Инстаграм гвердзе ოჯახის ფოტო დადეს, სადაც 4 წლის ვაჟს დაბადების დღეს ულოცავენ. Суратзе патара юбиларис цмац გამოჩნდა, მსახიობმა патарас სახეგულით დამალა. Асеве გავრცელდა ფოტოები, სადაც ჩანს მსახიობი როგორ ისვენებს და დროს ატარებს ოჯახთან. Დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.